გამარჯობა. მე ვარ მარი და ამას შეიძლება ვიდეოები ხელნაკეთი ნივთების შესახებ, ტექნიკის განხილვები, ექსპერიმენტები და ვლოგები. დღევანდელ ვიდეოში პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ. ცხელ და ცივ წყალში ერთდროულად მოვათავსოთ რამდენიმე წვეთი საკვების საღებავი და ვნახოთ რა მოხდება. პროცესზე დაკვირვების შემდეგ შევეცადოთ რომ ავხსნათ მომხდარი. შედგება მოლეკულებისგან, რომელთაც აქვს საკმარისი ენერგია იმისათვის, რომ იმოძრაონ. სწორედ ამიტომ წყალს შეუძლია მარტივად შეიცვალოს ფორმა. მაგალითად, როდესაც წყალს ვასხამ ჭიქაში, ის იღებს ჭიქის ფორმას. თუ წყალი არის გაყინულ მდგომარეობაში, მოლეკულებს არ აქვს საკმარისი ენერგია იმისათვის, რომ იმოძრაონ. სწორედ ამიტომ ყინული ინარჩუნებს თავის ფორმას. ცხელ წყალში მოლეკულები უფრო სწრაფად მოძრაობენ, ვიდრე ცივ წყალში. სწორედ ამიტომ საკვების აღებავი ცხელ წყალში უფრო სწრაფად იხსნება, ვიდრე ცივ წყალში. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოგრჩეთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები.